ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერიის ეკონომიკური განვითარებისა და ადგილობრივი თვითმმართველობის ქონების მართვის სამსახურის ტურიზმის განყოფილებამ ტურისტული ვებგვერდის პრეზენტაცია გამართა. ტურისტული ვებგვერდი, რომელიც განყოფილების თანამშრომელთა მიერაა მომზადებული ტურისტებისათვის გზამკვლევს წარმოადგენს. მერიის ეკონომიკური განვითარებისა და ადგილობრივი თვითმმართველობის ქონების მართვის სამსახურის ხელმძღვანელის პაატა კლდიაშვილის განცხადებით, ვებგვერდი ქუთაისი Travel არის საიტი, სადაც ტურისტები ქუთაისში არსებული ტურისტული ძეგლების, დაბინავების კვებისა და ტრანსპორტირების შესახებ მიიღებენ ინფორმაციას. საიტი სამ ენაზე, ქართულზე, ინგლისურსა და რუსულზეა შექმნილი, რის გამოც ტურისტებს ინფორმაციის მიღება გაუმარტივდებათ. კლდიაშვილის განცხადებით, თანხა მხოლოდ დომინისა და ჰოსტინგის შესაძენად გამოიყო, სხვა სამუშაოები თანამშრომლების მიერ განხორციელდა. ძალიან დიდ ინფორმაციას მოიცავს ეს ვებგვერდი. თითქმის ყველა სასტუმროს შესახებ მოიცავს ინფორმაციას და დასურათებულად. ინტერაქტიულ ლუკას მოიცავს, რასაც მდებარეობს, ტურისტული ობიექტების შესახებ ინფორმაციას, აეროპორტის შესახებ ინფორმაციას, ქართული სამზარეულოს შესახებ ინფორმაციას და აბსოლუტურად ყველაფერი, რაც შეიძლება საინტერესო იყოს ტურისტებისთვის, რა თქმა უნდა, მოკლე ისტორიას ქალაქის შესახებ და ასევე როგორც კვების ობიექტების შესახებ ინფორმაცია და შემდეგ ჩვენ ეს რა თქმა უნდა უფასო არის და ყველას, ვისაც სურვილი აქვს, მისი ინფორმაცია დატანილი იქნას ამ ვებგვერდზე, მათ შორის ინტერაქტიულ ლუკაზე, შეუძლია მოგვმართოს, მოგვაწოდოს ინფორმაცია და ჩვენ განვათავსებთ. დღეს განხორციელა ქალაქ ქუთაისის ტურისტული ვებგვერდის პრეზენტაცია, მასზე ასახული არის ყველა ის ინფორმაცია, რომელიც ქალაქში ჩამოსული ტურისტებისთვის იქნება საინტერესო. ვებგვერდი მომზადებულია სამ ენაზე, ქართულად, ინგლისურად და რუსულად, შესაბამისად, ნებისმიერ ტურისტს ექნება საშუალება, რომ მისგან მიიღოს მისთვის სასურველი ინფორმაცია.